ჩინური ენა აღარ არის უბრალოდ უცხო ენა, ეს არის მნიშვნელოვანი კარიერული შესაძლებლობა. ჯიუს სინოლოგიის პროგრამის შედგენისას ჩვენ გავითვალისწინეთ საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილება. შესაბამისად აქ ჩინური ენის ზოგადი კურსის გარდა თქვენ გექნებათ კონკრეტული საგნები, როგორებიც არის ჩინური ენა მოსმენა, კითხვა და საუბარი. აგრეთვე თქვენი ინტერესების მიხედვით შეგიძლიათ შეისწავლოთ დარგობრივი ჩინური ენები, როგორიც არის ტურიზმი, ბიზნესი და მედია. ეს არის ინტერდისციპლინარული მიმართულება, რომელიც მოიცავს როგორც ენობრივ კომპონენტს, ასევე საგნებს ჩინეთის პოლიტიკის, ისტორიის, კულტურის, ენის, რელიგიის, ფილოსოფიის შესახებ. GIU is the only one university in the region of the Caucasian three countries which offer the program of Sinology in English. ჯიუში ჩინური ენა აქამდეც ისწავლებოდა არჩევითი კურსის სახით, მაგრამ ახლა უკვე სტუდენტებს სრული საბაკალავრო პროგრამა შევთავაზეთ, რომელიც ისწავლება ინგლისურ ენაზე. პროგრამის შემუშავებაში მეც როგორც სინოლოგი 20 წლიანი გამოცდილებით ჩართული ვიყავი სრულად და ასევე ჩვენი ქართველი და ჩინელი ექსპერტების გუნდი, რომელმაც ძალიან შემოქმედებითად იმუშავა და უნიკალური პროგრამა შექმნა. Studying in Sinology program, it will help you to find a job way easier. Second, you can get higher salary, of course. And third, it's easy for you to get this kind of scholarship, go to China for studying. Studying Sinology has so many great advantages for you. And first, it enriches your personal growth and expand your mind. And you are here, you can learn Eastern wisdom, very unique one. თუ სკოლაში იქნება სწავლა და შემდეგ უნივერსიტეტშიც იქნება ფაკულტეტი ჩინური ენის, აი აქედან ნამდვილად გამოვალ სინოლოგი და ეს ხალხი თარგმნაში და ყველანაირი კულტურის გაცვლაში ნამდვილად შეიძლება მოხდეს ძალიან კარგი შედეგი. მისასალმებელია ნამდვილად, რომ უკვე ასე ვთქვათ, ამოქმედდა სინოლოგიის პროგრამა საქართველოში და უნივერსიტეტი აქტიურად თანამშრომლობს თავის ჩინელ პარტნიორებთან, მთელ რიგ ცნობილ უნივერსიტეტებთან. ჩვენს პროგრამაზე თქვენ მიიღებთ უმაღლესი ხარისხის ცოდნას და შეიძენთ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე კონკურენტუნარიან პროფესიას. Join us. Let's together explore this new field.